მოგესალმებით, ეს არის ქრონიკა 11 საათზე ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. გამოშვებაში ნახავთ. ბიძინა ივანიშვილი ჟურნალისტების პირისპირ. რა განცხადებები გააკეთა ქართული ოცნების თავმჯდომარემ და როგორ აფასებენ მას პოლიტიკურ წრეებში. 57 საერთაშორისო მისია, 62 სადამკვირვებლო და 72 მედია ორგანიზაცია. წინა საარჩევნო სამზადისი ცესკოში და 4 დღე არჩევნებამდე. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტსა და კრემლის ლიდერს შორის მორიგი შეხვედრა იგეგმება. დონალდ ტრამპი და ვლადიმერ პუტინი სავარაუდოდ ნოემბერში პარიზში შეხვდებიან. ბიძინა ივანიშვილის განცხადებები პოლიტიკური დისკუსიის მთავარ თემად იქცა. ოპოზიცია ქართული ოცნების თავმჯდომარის შეფასებებს არაადეკვატურს უწოდებს. თუმცა განსხვავებულია მმართველი გუნდის პოზიცია. საპარლამენტო უმრავლესობის წევრების თქმით, ბიძინა ივანიშვილმა საზოგადოებისთვის ყველა საინტერესო თემაზე ამომწურავად ისაუბრა. ორსაათიანი ინტერვიუ მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი იყო არა მხოლოდ ზოგადად ამორჩევლებისთვის, ვინაიდან კარს მომდგარია საპრეზიდენტო არჩევნები, უპირველეს ყოვლისა ქართული ოცნების მხარდამჭერებისთვის. რადგან ქართული ოცნების მხარდამჭერება პირდაპირ დაინახეს ვინ არის დღეს მათი არაფორმალური მმართველი. მე მგონია რომ ყველაზე სამწუხარო მიმართულება კიდევ ერთი იყო ისიც, როდესაც მან დატოვა შტაბ-ეჭვება და ღია თქვა რომ ის მართავს ყველა დეტალს ამ ქვეყანაში, ის არის ხელმძღვანელი სესიაშვილის აუზამდე ყველაფრის, მაგრამ ამავდროულად არანაირ პასუხისმგებლობას არ იღებს და ყველაფერი ყოველთვის სხვისი ბრალია. მან ილაპარაკა ყველა საკითხზე, რომლებზეც არის საზოგადოებაში განსაკუთრებული ინტერესი და მან შეძლო დაენახებინა საზოგადოებისათვის ის რეალობა, რაც დღეს არის, რომ ერთ მხარეს არის ნაციონალური მოძრაობა თავისი მოდელირებული რეალობით და მეორე მხარეს არის გულწრფელი ძალა, გულწრფელი ლიდერით. საზოგადოებამ ყველა კითხვაზე, რომელიც მის მიმართ იყო დასმული, მიიღო ამომწურავი პასუხი. ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია ეს, თუნდაც იმიტომ, რომ სამწუხაროდ, რასაც ჩვენ ამ ბოლო ხანებში ვადენებთ თვალს, ეს არის ის, რომ ხდება გამუდმებით საზოგადოების დეზინფორმირება. აგვისტოს ომთან დაკავშირებით სალომე ზურაბიშვილის განცხადება და ბიძინა ივანიშვილის შეფასება. ყოფილი პრემიერი ამბობს, რომ საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა თავისი ქვეყანა დაბომბა. მისი თქმით 2008 წელს სააკაშვილს ომის თავიდან აცილება შეეძლო. ქართული ოცნების თავმჯდომარემ ევროსაბჭოს 2008 წლის 2 ოქტომბრის რეზოლუციაც გაიხსენა და აღნიშნა, რომ სწორედ ამ დოკუმენტში ჩაწერილ ფაქტებს იმეორებდა პრეზიდენტობის კანდიდატი. ხაინე თანხმობით რომ საქართველოს დაბომბა თავისი მოსახლეობა. საქართველოს გერ დაბომბა სააკაშვილმა დაბომბა 2008 წელს რაც მოხდა და როგორც მოქმედებდა მაშინდელი მთავრობა სააკაშვილის მეთაურობით, ეს იყო სწორედ ღალატი ქვეყნისა და სამშობლოს. მას შეეძლო ეს ომი თავიდან აეცილებინა ქვეყნისთვის. თუ არა მაშინდელი ხელისუფლების წინ დაუხედავი ყველაზე რბილია. თუ ვინ ღალატობრივი ქმედებაც კი რუსეთი ვერ მოახერხებდა და ვერ აიხდენდა მრავალსაუკუნოვან ოცნებას და ვერ დაიპყრობდა საქართველოს ტერიტორიებს. სწორედ რომ სააკაშვილი შემოუძღვა რუსულ ჯარს საქართველოში და მისცა მან საშუალება თავისი გაუაზრებელი ქმედებით, თავისი ღალატობრივი ქმედებით თუ გნებავთ და დღეს საქართველოს ტერიტორიების 20% არის ოკუპირებული. 2008 წლის 2 ოქტომბერს ჩანაწერია, ნომერსაც გეტყვით თუ გინდათ ამ ჩანაწერის, სადაც ეს გარკვევით წერია ვინ რა გააკეთა და როგორ გააკეთა. ის რაც არ წერია ამ რეზოლუციაში არაფერი გადაჭარბებით არ უთქვას ქალბატონ სალომეს. მხოლოდ ამ რეზოლუციაში ჩაწერილები შეიძლება გაიმეორა. ბიძინა ივანიშვილისთვის გაუგებარია, რატომ უნდა დასაჯოს ოთარ ფარცხალაძე. ან რატომ არის ცუდი თუ ის ბიზნესმენებს ხვდება. ქართული ოცნების თავმჯდომარის ინფორმაციით ფარცხალაძეზე გამოძიება გრძელდება და ჩამოსულები არიან პროფესიონალი პროკურორები, ამასთანავე ივანიშვილმა ზაზა უქვაშვილის ბრალდებებსა და ომეგა ჯგუფის შესახებ გავრცელებულ ჩანაწერებზეც ისაუბრა. ფარცხალაძე რატომ უნდა დავსაჯო გაუგებარია, ან ბიზნესმენებთან შეხვედრა რატომ არის ესეთი აქცენტით გაკეთებული, რომ ეს თავშივე დანაშაულს შეიცავს. არ ვეთანხმები ასეთ აქცენტებს და იმიტომაც მეც გავაკეთე ამაზე მახვილი. რაც შეეხება ფარცხალაძეს, მოკლე კონტექსტში გიპასუხებთ, რომ მასზე გამოძიება გრძელდება. ჩამოსულები არიან, მე როგორც ვიცი და რაც გააკეთეს განმარტება დაქირავებული პროკურორების, რომ უფრო საფუძვლიანი იყოს მასზე ყველა კითხვაზე პასუხი იყოს ობიექტური. რაც შეეხება უქვაშვილის თემას, როდესაც ქართამზია საუბარი, ამდენი ხანია თვეზე მეტი ატრიალებს ეს პირები,
ავთენტურობაზე მოგახსენოთ, რომ ავთენტურობა არ დამტკიცა და ვერც ეს კაცი ამბობს, ქრთამირისთვის გადაიხადა და არ ჩანს ქრთამირისთვის გადაიხადა. აყურებელს მინდა რომ აუხსნა, როგორ წარმოუდგენიათ, რომ ჩემს საკუთარ კაბინეტში 4 თითს ვაჩვენებ და ვერ ვეუბნები, ვერ ვლაპარაკობ. მეშინია რომ არ ჩაიწეროს. თუ ამის მეშინოდა, თქვა შემეძლო შემომოწმებინა. ხორავას ქუჩის ტრაგედიასა და გირგულიანის საქმეებს შორის პარალელის გავლება უზნეობაა, ასეთია ბიძინა ივანიშვილის პოზიცია. ქართული ოცნების თავმჯდომარე სარალიძის საქმეზე საუბრისას ამბობს, რომ სახელმწიფოს ერთადერთი ინტერესი გამოძიების დროულად და სწორად წარმართვაა. ხორავას ქუჩაზე მომხდარი ტრაგედია, მთელი ქვეყნის ტრაგედია. მომხდარი ტრაგედია დღეს გადაიქცა სიმბოლოდ და პარალელებს ახერხებენ ზოგიერთები გირგულიანთან გავლონ. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი ცინიზმი და ძალიან დიდი უზნეობა თუ გნებავთ. რამე თუ სახელმწიფოს არავითარი სურვილი და არსად არ იკვეთება, რომ დღევანდელ სახელმწიფოს და დღევანდელ ხელისუფლებას რაიმე ინტერესი ქონდა ამ კვლევაში და იმ კომისიამაც ვერაფერი მსგავსი ვერ აჩვენა. სახელმწიფოს და დღევანდელი ხელისუფლების ინტერესი ერთადერთი, რომ ეს გამოძიება იყოს რაც შეიძლება სწორად წარმართული და დროში დასრულებული და დროში ჯერეს დაგვიანებული არაა, კიდევ გიმეორებთ, სასამართლო მიმდინარეობს. გირგულიანი მოკლა სახელმწიფომ და სახელმწიფომ ხელი დააფარა მათგვლელებს. რაც შეეხება სამედიცინო კანაფის შესახებ კანონპროექტს, ბიძინა ივანიშვილი ადასტურებს, რომ მომზადებაში თავადაც მონაწილეობდა. ქართული ოცნების თავმჯდომარე განმარტავს, რომ ამ კანონპროექტში იგულისხმება კოსმეტიკური და სამედიცინო მიზნით მცენარის წარმოება და არა ნარკოტიკების დამზადება. მაშინ საუბარი იყო მარიხუანას წარმოებაზე კოსმეტიკური და სამედიცინო მოხმარების მიზნით და არსად არ ყოფილა. იქ ნარკოტიკული საშუალებების წარმოებაზე არ ყოფილა საუბარი. ნახეთ ჩვენი რეაქცია საზოგადოების მატრიცში საპატრიარქოს თელმა გუნდმა ანგარიში გაუწიეთ და შევაჩერეთ ეს კანონპროექტი. რასაც აქვს ხიბლი ამ წარმოებაში და რატომაც შევიდა პარლამენტში ეს კანონმდებლობა და მატრიცში მეც მონაწილეობდი. და ამ კანონპროექტის სანამ შევიდოდა განხილვაში რენტაბელობა ძალიან დიდი, რაც შემთხვევით ძალიან საინტერესო, 500%-ზე მეტია და არის ძალიან დიდი იმის ძალიან დიდი ობიექტური გათვლები იმისა, რომ შეიძლება $1 მილიარდი და უფრო მეტის ექსპორტი განხორციელდეს. ბიძინა ივანიშვილი ადასტურებს, რომ პაატა ბურჭულაძესთან პოლიტიკაში მის ჩართვამდე ფულზე საუბარი ჰქონდა, თუმცა არა იმ ვერსიით, როგორც ამას თავად ბურჭულაძე ყვება. ქართული ოცნების თავმჯდომარის განცხადებით ბურჭულაძემ დაუსახელა $9 მილიონი, რათა ჩართულიყო პოლიტიკაში, რაზეც უარი მიიღო. ქართული ოცნების თავმჯდომარემ ფონდი იავნანა საქმიანობის შესახებ პროკურატურის დასკვნებზეც ისაუბრა. ახლა შევთავაზებ ხარდაჭერა ქართული ოცნების ახალი მოსულებრივებსაც ვიყავით პოლიტიკაში, მან ამაზე მებასუხა, რომ მას უნდა სცენას დარჩეს. ამის შემდგომ მისივე ინიციატივით მეუღლესთან ერთად მესტუმრა და მაჩვენა, რომ გარკვეული პირობების შემთხვევაში ის თანახმა იქნებოდა ჩვენთან ერთად პოლიტიკაში თანაგუნდელი გამხდარიყო. მან დაასახელა $9 მილიონი, რაზეც მე უთხარი, რომ რას ნიშნავს ეს და შევახსენე მისი ჰონორარიც, რაც მაგას არ დაუმალავს და დაახლოებით 200 წელი დაჭირდება მეთქი, რომ სცენაზე დარჩი, რომ ამ ყველა ფული აიღო და დავითვალეთ კიდეც ერთად 2.5 ხუმრობით მილიონს ვერ გავცდით, ნუ აი უკეთეს შემთხვევაში შეიძლება 2 მილიონი იყოს და მე დავასრულეთ საუბარი, რომ ეს არასერიოზული იყო. მეორე დღეს მისი მეუღლე მერეკავს ამოდის ჩემთან, იღებს ჩანთიდან ბურცელს, მაწვდის ანგარიშს 2 მილიონს ხო გვაძლევ? აი 2 მილიონი გადაიხადე, ხო დაგვპირდი. მეთქარი არა, მე ესეთი რამე არ მithქვას, უბრალოდ შეფასებაში ვიყავით მეთქი. პროკურატურა აცხადებს, რომ მხოლოდ მესამედი იყო დახარჯული ქველმოქმედებაზე. 2/3 არის გაურკვეველი დანახარჯები. მათ რიცხვში არის 700,000 მისი მეუღლის ხელფასებსა და მათ მგზავრობასა და მოგზაურობაზე. გამოგზანდეს სანამ პროკურატურას დაუსრულებია. გამოძიება ინტერესი დიდია საზოგადოების და გამოგზანდეს და ელემენტარული განმარტებები მის ჟურნალისტებს ან მან ან იავნანას ნებისმიერმა სხვა წევრმა. ბიძინა ივანიშვილმა ისაუბრა არასამთავრობო სექტორის მიმართ ბრალდებებზეც, მისი თქმით ქართულმა ოცნებამ, მათ შორის პარლამენტის თავმჯდომარემ, კარგად იცის სამოქალაქო სექტორის მნიშვნელობა. თუმცა ყობახიძის ტერმინოლოგია შეესაბამება ამ სფეროს გარკვეული ნაწილის ქმედებებს. ფუძველსაც გაათავისუფლეთ პრემიერ. ეკა გიგაური არ არის ეტალონი, არ არის საუკეთესო წარმომადგენელი სამოქალაქო საზოგადოების. სამოქალაქო საზოგადოებას ჩვენ უაღრესად დიდ პატივს ვსვენთ მატრიცში იერაკლი ყუბახიძემაც კარგად იცის ფასიც და აზრიც სამოქალაქო საზოგადოების. ეს არ არის ის, რასაც თქვენ ამბობთ. ეს არ არიან ისინი, ეს არის აქტივი, ჩვეულებრივად ნაციონალური მოძრაობის აქტივი, რომელიც
შეფარულად შევიდა სამოქალაქო საზოგადოებაში და ამ ნიშით თავს ესხმის თვითონ და საკმარისია მათ პასუხი გასცენ იმ წუთში თავდასხმაში თარგმნიან რომ მათ თავს ესხმიან არა და ყველაფერი ხდება პირიქით. რა თქმა უნდა მე სიტყვებს არ ვეხმარ და ირაკლისაც უთხარი რომ უკეთესი იქნებოდა რომ მას არ ეხმარა არც ფაშიზმი და არც სხვა გამონათქვამი, თუმცა ეს ტერმინები აბსოლუტურად შესატყვისობაში მოდიოდა თქვენი ხელმძღვანელის და დირექტორის სამარცხვინო ქმედებასა და გამონათქვამებთან. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს შესახებ ისაუბრა იუსტიციის მინისტრმაც, უფრო კონკრეტულად კი თეატრულუკიანმა კიდევ ერთი განცხადება გააკეთა ორგანიზაციის წარმომადგენლის გუშინდელ გამოსვლაზე კოპენჰაგენში. მისი თქმით, მაღალი დონის კონფერენციაზე საქართველოს წარმომადგენლის მიერ ქვეყნის გაკრიტიკება მიუღებელია. დეტალებზე საუბარს უკვე პირდაპირ ეთერში განაგრძობს ვასილ დაბრუნდაშვილი. ვასილ, კიდევ რა განაცხადა თეატრულუკიანმა? თამთა იუსტიციის მინისტრი კიდევ ერთხელ გამოეხმაურა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლის განცხადებას, რომელიც მან დანიაში გააკეთა, როგორც თეატრულუკიანმა აღნიშნა, მაღალი დონის კონფერენციაში დანიაში მონაწილეობას იღებდა არაერთი ქვეყნის წარმომადგენელი და სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებმა საკმაოდ ვრცლად ისაუბრეს იმ პროგრესის შესახებ, რომელსაც საქართველო განიცდის სხვადასხვა სფეროში, მათ შორის სამართლის მიმართულებით და როგორც თეატრულუკიანი აცხადებს, ერთადერთი ადამიანი, რომელმაც საქართველოს საერთაშორისო ტრიბუნიდან მკვეთრად გააკრიტიკა იყო სწორედ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი. თეატრულუკიანის განცხადებით ის არ დაუშვებს, რომ საქართველოს წარმომადგენელმა საერთაშორისო ტრიბუნიდან საქართველო გააკრიტიკოს. დანიაში ჩვენ გვქონდა პატივი მაღალი დონის ანტიკორუფციულ კონფერენციაზე წარმდგარიყავით, სადაც ყველა და ეს მინდა ჩვენი ქვეყნის საზოგადოება მიცოდეს, ყველა მოიხსენიებდა საქართველოს როგორც წარმატებულ ქვეყანას, აქებდა პირდაპირ გაგებით ქართველ ხალხს ძალისხმევისთვის, რომელიც მან გასწია, რომ ყოფილიყო სწორ გზაზე მდგარი ქვეყანა. ერთადერთი, ვინც აუდიტორიაში ფეხზე წამოდგა და საქართველოს ლანძღვა დაიწყო, ეს გახლდათ გამჭვირვალობა საქართველოს ერთ-ერთი ხელმძღვანელი, რომელმაც მან თქვა, რომ არ დაიჯეროთ, საქართველო არ არის წარმატებული ქვეყანა და მე მინდა მათ დავპირდე და ბევრ სხვასაც, ვინც იგივეს დააპირებს, რომ იქ სადაც ვიქნები მე, იქნებიან ჩვენი მთავრობის სხვა წევრები, რა თქმა უნდა, ყოველთვის შევეწინააღმდეგებით იმას, რომ რომელიმე ადამიანმა იქნება ეს ქართველი თუ უცხოელი საერთაშორისო ფორუმზე გალანძღოს ჩვენი ქვეყანა. იუსტიციის მინისტრი თეატრულუკიანი გამოეხმაურა ასევე გუშინდელ ინტერვიუსაც და როგორც წულუკიანი აცხადებს, ბიძინა ივანიშვილმა გუშინ ჟურნალისტების შეკითხვებს ამომწურავად უპასუხა. ბატონი ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუ იყო საინტერესო. ჩვენ ვნახეთ თუ როგორ შეიძლება ადამიანმა, რომელიც რესპონდენტიც არის, ასევე მედიატორობს დისკუსიების დროს, აიტანოს ყველანაირი შეკითხვა, უფრო მეტიც არა მხოლოდ ისინი აიტანოს, არამედ დეტალური პასუხებიც გასცეს და აიტანოს ისიც, როდესაც მაგალითად მას უზრდელად ექცევიან. იუსტიციის მინისტრმა თეატრულუკიანმა ეს განცხადებები გააკეთა სისხლის სამართლის საერთაშორისო კონფერენციაზე, რომელიც ამ წუთებშიც მიმდინარეობს თბილისში და მასში მონაწილეობას 20 სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელი იღებს. მადლობა ვასილ დაბრუნდაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ბიძინა ივანიშვილი დარწმუნებულია, რომ სალომე ზურაბიშვილი პირველივე ტურში გაიმარჯვებს. ქართული ოცნების თავმჯდომარის შეფასებით პრეზიდენტობის კანდიდატს, რომელსაც პარტია მხარს უჭერს, ღირსეული ბიოგრაფია აქვს. მან ქართული ოცნების მხარდამჭერებსაც მიმართა. ძალიან ღირსეული კანდიდატია ქალბატონი სალომე, ის ძალიან ბევრს იმსახურებს. პირველ ტურში არის დიდი ალბათობა იმისა, რომ ქალბატონო სალომე პირველ ტურშივე გაიმარჯვოს და მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და თქვენ კითხვას გავყვე და მიმართო იმ ყოფილ მხარდამჭერებს და მხარდამჭერების იმ ნაწილს, რომელიც დღეს კიდევ მერყეობს ქალბატონ სალომესთან დაკავშირებით, რომ ეს არის ძალიან ღირსეული კანდიდატი და ძალიან გთხოვდით, რომ აქტიურები იყავით ამ 28 რიცხვში. სამწუხაროდ ჩვენ და დღეს არის ნაციონალური მოძრაობის ორი ნაწილი, მისი ძირითადი ოპონენტი და რეიტინგში მხოლოდ ისინი აისახებიან. ის რომ დამოუკიდებელმა კანდიდატმა ისეთი ბიოგრაფიით, როგორც ქალბატონი სალომე გახლავთ, პირველ სავე ტურში გაიმარჯვოს, იმ ფონზე, როდესაც
ძირითად ოპონენტებად მოიხსენებიან ნაციონალური მოძრაობის ორი ნაწილი, მე მგონი არაფერი გასაკვირი და გასაოცარი არ არის. არჩევნებამდე კი სულ რაღაც 4 დღე რჩება, კენჭისყრას ამ დროის მონაცემებით 62 სადამკვირვებლო ორგანიზაცია და 57 საერთაშორისო დამკვირვებელი გაუწევს მონიტორინგს. საპრეზიდენტო არჩევნებს ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის 23 კაციანი დელეგაციაც დააკვირდება. არჩევნების დღეს საქართველოს მასშტაბით 3637 საარჩევნო უბანი გაიხსნება. დაიბეჭდა უკვე ამომრჩეველთა ბარათები და ამ ეტაპზე საუბნო საარჩევნო კომისიის წევრები არიგებენ ამომრჩევლის ბარათებს. ბარათების დარიგების პროცესი დასრულდება 25 ოქტომბერს. ამომრჩეველთა ბარათში არის დეტალური ინფორმაცია მითითებული არჩევნების შესახებ და ასევე მითითებულია კონკრეტული პიროვნება თუ რომელ უბანზე არის რეგისტრირებული და შესაბამისად სად უნდა მივიდეს ხმის მისაცემად. სალომე ზურაბიშვილი ჯიპას სტუდენტებს შეხვდა და მათ საკუთარი ხედვა გააცნო პრეზიდენტობის კანდიდატმა მიმდინარე საკითხები განიხილა, ისაუბრა ნარკოპოლიტიკაზე, საგარეო ურთიერთობებზე და განათლებაზე. კითხვა-პასუხის დროს ერთ-ერთმა სტუდენტმა სალომე ზურაბიშვილს აჩვენა მაისური წარწერით ომი დაიწყო რუსეთმა, მან შესაბამისი კითხვაც დაუსვა კანდიდატს, რის საპასუხოდაც სალომე ზურაბიშვილმა განაცხადა, რომ მას არასოდეს უთქვამს, თითქოს ომი ქართულმა მხარემ დაიწყო. ამასთან დაკავშირებით რას ფიქრობთ? მე ალბათ ვიცი, რას ნიშნავს საერთაშორისო სამართალში ვინ იწყებს ომს და ვინ არ იწყებს ომს. და ეს არის ძალიან მართალი და ძალიან ადვილი, მარტივი. იწყებს ომს ის, ვინც პირველი გადალახავს საერთაშორისო საზღვარს. და ამ შემთხვევაში არის ერთადერთი, რომელმაც გადალახა საერთაშორისო საზღვარი, ანუ საქართველოს რუსეთის საზღვარი და ეს არის რუსეთი. ანუ აგრესორი არის ერთი, ოკუპანტი არის ერთი, ამ ყველაფერზე არ არის ორი აზრი. საქართველოს პრეზიდენტმა სასახლეში ლიდერთა ფორუმის მონაწილეებს და სტენფორდის უნივერსიტეტის პოლიტიკურ მეცნიერებათა პროფესორს უმასპინძლა. შეხვედრაზე გიორგი მარგველაშვილმა ქვეყანაში არსებულ წინასაარჩევნო გარემოსა და მოახლოებულ საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით ისაუბრა. მისი განცხადებით მნიშვნელოვანია არჩევნების სამართლიანად წარიმართოს და დემოკრატიული პროცესების გაღრმავებას ხელი შეუწყოს. ჩვენს წინაშეა ძალიან მნიშვნელოვანი მომავალი არჩევნები, რომელიც ვიმედოვნებ, რომ დემოკრატიის გაძლიერებისა და დემოკრატიული პროცესის გაღრმავების გზაზე ქვეყნისთვის წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება. რამდენიმე ჩვენი მოკავშირე მეკითხებოდა, რატომ იყო ეს კამპანია ასეთი ცხელი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვირჩევთ პრეზიდენტს ძალიან შეზღუდული უფლებებით. მე ვუპასუხე, რომ ამის მიზეზს წარმოადგენს ის, რომ ეს ღირებულებებთან დაკავშირებული კამპანია და ღირებულებები ძალიან მნიშვნელოვანია ხალხისთვის, ქვეყნისათვის, რომელსაც აქვს ერთ-ერთი ყველაზე რთული გეოგრაფიული მდებარეობა და რთული სამეზობლო გარემოცვა. ვიმედოვნებ, რომ ყველაფერი პროცედურისა და სამართლიანობის დაცვის პირობებში წარიმართება. მჯერა, რომ ეს არის ყველა იმ ადამიანის მიზანი, რომელიც ჩართულია ამ პროცესში. კიდევ ერთი ფრაგმენტი ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუდან. ქართული ოცნების თავმჯდომარე აცხადებს, რომ დღეს საზოგადოებაში არსებობს ისეთი განცდა, თითქოს სახელმწიფო აღარ არსებობს. თუმცა მაქსიმუმ 1 წელიწადში ქვეყანაში ყველაფერს თავისი სახელი დაერქმევა. ამან განაპირობა ნელპიდები საზოგადოებას. პირველ რიგში იმას, რომ საკუთარ გუნდს მაქსიმალურად გავამაგრებ და გავამყარებ. მენეჯმენტია ჩემი კანიონი, რითაც მე წარმატებას მივახცევ. ვაკეთებ ისეთ მენეჯმენტს და დავეხმარებ გუნდს და ამისთვის შემოუბრუნდი სწორედ, რომ მათ უჭირდათ და დაჭირდათ ჩემი რესურსი და მე ვარწმუნებ საზოგადოებას, რომ მაქსიმუმ 1 წელიწადში ქვეყანაში ყველაფერს თავის სახელი მიეცემა და ყველას თავისი ადგილი ექნება. მე დავბრუნდი პოლიტიკაში სამწუხაროდ და მე მოვახერხებ, რომ ის ვერტიკალი გუნდში გამომყარო. გუნდში ნიჭიერები უფრო წინ წამოვიდნენ და უფრო აქტიურები გახდნენ. უფრო მკაცრი მოთხოვნები იქნება ქართული ოცნების ყველა წევრის მიმართ. რუსთავში ჟანგბადის ბალონის აფეთქების შედეგად დაშავებული 9 წლის ბავშვის ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუმჯობესდა. ამ დროისათვის ის მართვის სუნთქვაზე აღარ იმყოფება, ის კონტაქტურია. არასრულწლოვანი მკურნალობას რეანიმაციულ განყოფილებაში განაგრძობს. შეგახსენებთ, რომ რუსთავში ავტოფარეხის დემონტაჟის დროს სავარაუდოდ ჟანგბადის ბალონი აფეთქდა და შავდა სულ 14 ადამიანი. აქედან 2 ადამიანი იყო განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაში. მომხდარზე დაწყებულია გამოძიება. დაშავებულის მდგომარეობა არის გაუმჯობესებული. უკეთესად არის. ფილტვების ხელოვნური ვენტილაციიდან მოხსნილი არის, აპარატზე აღარ იმყოფება
დინამიკაში გაუმჯობესებულია, კონტაქტურია, ადეკვატურია, ძირითადი სასიცოცხლო ფუნქციები ნორმის ფარგლებშია, თუმცა მკურნალობას კვლავ აგრძელებს ბავშვთა რეანიმაციის განყოფილებაში, იმიტომ რომ ტრავმის ხასიათიდან გამომდინარე, ჯერ კიდევ მოსალოდნელია რაღაც გართულებები. ლიეტუვაში საქართველოს დელეგაციის ვიზიტის ფარგლებში მხარეთა შორის ევროატლანტიკური ინტეგრაციის კომისიის ოქმი გაფორმდა. დოკუმენტის მიხედვით დელეგაციებმა განსაკუთრებული აქცენტი ნატოსა და საქართველოს შორის თანამშრომლობის მნიშვნელობაზე გააკეთეს და აღნიშნეს, რომ ნატოში საქართველოს გაწევრიანება საერთო ევროატლანტიკური უსაფრთხოების გამტკიცებას შეუწყობს ხელს. დოკუმენტის ნაწილი რუსეთს საქართველოს ომსაც ეთმობა, კერძოდ აღნიშნულია, რომ ლიეტუვა საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას სრულად უჭერს მხარს. განვიხილეთ ასოცირების შეთანხმების იმპლემენტაციის საკითხი, რაც წარმოადგენს საკმაოდ ამბიციურ სამართლებრივ ჩარჩოს ევროკავშირთან კიდევ უფრო ღრმა პოლიტიკური ურთიერთობებისა და ეკონომიკური ინტეგრაციის მისაღწევად. ჩვენი ამბიციების სცილდება ასოცირების ფარგლებს და გულისხმობს სრულფასოვან გაწევრიანებას ევროკავშირში. ეს ბუნებრივია ნიშნავს დიდ შრომას და ჩვენ ამისთვის ვემზადებით, რადგან მყარად ნაკისრი გვაქვს ვალდებულება, რომ გავაკეთოთ ბევრად მეტი, ვიდრე ასოცირების შეთანხმება მოითხოვს. საქართველოს აქვს საკუთარი გეგმა და ხედვა, ერთგვარი გზამკვლევი თუ როგორ მოახდინოს ევროკავშირში ინტეგრირება. ჩვენ დეტალურად განვიხილეთ, თუ როგორ უნდა წარადგინოს თქვენი ხედვა ევროკავშირის ინსტიტუტებს. ვისაუბრეთ იმაზე, თუ რა შეგვიძლია გაგიწიოთ დახმარება და რომელი სფეროები შეიძლება იყოს პრიორიტეტული. მინდა აღვნიშნო, რომ ნატოს კონტექსტში საქართველოს აქვს შესანიშნავი დღის წესრიგი. მინდა ხაზი გაუსვა, რომ მხარს უჭერთ საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას და ვგმობთ რუსეთის მიერ საქართველოს მიმართ აგრესიული პოლიტიკის განხორციელებას და ოკუპირებულ ტერიტორიებზე მიმდინარე მილიტარიზაციის პროცესს. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლის მიმართულებით საერთაშორისო სწავლებას გადიან. სწავლების მიზანია მონაწილე ქვეყნების სამართალდამცველების უნარ-ჩვევების გაუმჯობესება საერთაშორისო ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლის მხრივ და ეფექტიანი გამოძიების მეთოდების გაზიარება. საერთაშორისო სწავლება ითვალისწინებს რეალურ დროში ოპერატიული ღონისძიებების სიმულირებას, ერთობლივი საგამოძიებო ჯგუფების ფორმირებას, უცხოელ პარტნიორებთან ერთად და სავარაუდო დამნაშავის გამოვლენა ადევნებისა და დაკავების მიზნით სომხეთის რესპუბლიკის ტერიტორიაზე გადაადგილებას. უნიკალურია თავისი არსით, ვინაიდან მონაწილეებს შესაძლებლობა ეძლევათ, რომ ერთობლივად განახორციელონ დროის რეალურ ვითარებაში ოპერატიული ღონისძიებები, კონტროლირებადი მიწოდება. მოხარული და ამაყი ვარ, რომ დღეს ჩვენ თანამშრომლობის სრულიად ახალი ფორმა დავიწყეთ, რომელიც რეგიონის მასშტაბით ნარკოტიკების კონტროლირებადი მიწოდების თემაზე სწავლით იწყება. ყავს შერეული ჯგუფები, რომლებიც ქართველი, უკრაინელი, მოლდოველი, სომეხი და ფრანგი სამართალდამცველებისგან შედგებიან და რომლებმაც აღნიშნულ საკითხზე ერთად უნდა იმუშაონ. გამიშობის უცხოეთის სიახლეებით განვაგრძობთ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტსა და კრემლის ლიდერს შორის მორიგი შეხვედრა იგეგმება. დონალდ ტრამპი და ვლადიმერ პუტინის სავარაუდოდ ნოემბერში პარიზში შეხვდებიან, განცხადება თეთრი სახლის ლიდერმა გააკეთა. ჟურნალისტებთან საუბრისას ტრამპმა აღნიშნა, რომ საკითხი განხილვის პროცესშია და დიდი ალბათობით შეხვედრა მომავალ თვეში გაიმართება. პრეზიდენტმა ჯონ ბოლტონის ვიზიტზეც გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ მისი მრჩეველი მოსკოვში რუსეთის მთავრობის წევრებთან სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხს განიხილავს. მათ შორის ბირთვულ იარაღზე შეთანხმებას, რომლის პირობებიც ამერიკის მთავრობას ჯერ კიდევ დიდი ხნის წინ უნდა განეხილა. ჟურნალისტ ჯამალ ხაშოგის მკვლელობასთან დაკავშირებული საერთაშორისო სკანდალის ფონზე ელ-რიადში საერთაშორისო კონფერენცია გაიხსნა. ღონისძიებას პროტესტის ნიშნად არ ესწრებიან სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები, თუმცა ნაწილობრივი ბოიკოტის მიუხედავად კონფერენციის ფარგლებში 12 მსხვილი შეთანხმება გაფორმდა. კონტრაქტების საერთო ღირებულება 50 მილიარდი დოლარია. გარიგება შედგა პოპულარულ კომპანიებთან, როგორიცაა Hyundai, Halliburton და ფრანგული Total-ი. ცნობილი ხდება, რომ საუდის არაბეთი ფინანსურ დახმარებას გაუწევს პაკისტანს. ბირთვულ იარაღზე საბჭოთა კავშირთან გაფორმებული შეთანხმების დატოვება გლობალურ სტაბილურობას საფრთხეს არ შეუქმნის. მთავარი საფრთხე ევროპაში რუსული რაკეტებია. ეს განცხადება ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მრჩეველმა გააკეთა. მოსკოვში ოფიციალური ვიზიტით მყოფი ჯონ ბოლტონის თქმით, რუსეთი ფრთოსანი რაკეტის ნოვატორ 9M729-ის გამოცდის შეთანხმების პირობებს არ ღვევს. 31 წლის წინ ხელმოწერილი დოკუმენტი კი მოძველდა და ის მხარეთა ინტერესებს სრულად ვერ ასახავს. ბოლტონის თქმით, ამ დრომდე შეთანხმების
პირობებს სრულად მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატები იცავდა. ვაშინგტონის ბრალდებებს მოსკოვში უსაფუძვლოს უწოდებენ, კრემლში აცხადებენ, რომ შეთანხმების პირობები არა მოსკოვმა, არამედ ვაშინგტონმა დაარღვია. необходимости продления СНВ-3. პოლონეთის პრეზიდენტი პროექტ ჩრდილოეთის ნაკადი ორის მშენებლობის წინააღმდეგია, ბალტიის ზღვის ფსკერზე მეორე გასადენი ევროპაში ენერგეტიკულ ბალანსს დაარღვევს. ეს განცხადება ანჯეი დუდამ ბერლინში ოფიციალური ვიზიტისას გააკეთა. ამ საკითხზე საუბრისას პოლონეთის პრეზიდენტმა გერმანელ კოლეგას ალტერნატივაც შესთავაზა და ამერიკული გაზის შეძენა ურჩია. ანჯეი დუდას განცხადებით, იმ შემთხვევაში თუ პროექტი ჩრდილოეთის ნაკადი 2 წარმატებით განხორციელდება, მაშინ ის მიმწოდებლის რუსეთის დომინირებას გამოიწვევს. ვარშავის გაკვირვებას იწვევს, რატომ არ გამოხატა მკაფიოდ ნეგატიური პოზიცია ევროკომისიამ ამ პროექტთან დაკავშირებით, განაცხადა ანჯეი დუდამ. სასიამოვნო სიახლე ჰარი პოტერის გულშემატკივრებისათვის ლონდონის მერის ინიციატივით ბრიტანეთის დედაქალაქში პოპულარული გმირის ჯადოსნური ჯოხებისაგან საინტერესო ინსტალაცია შექმნეს. პროექტის პოტერის ჯადოსნური ჯოხები წმინდა პავლეს ტაძარსა და 1000 წლეულის ხიდს შორის განთავს და ისინი 4 მეტრის სიგრძისა და საღამოს საათებში სხვადასხვა ფერის შუქით განათდება. ლონდონის მერის წარმომადგენლების თქმით, ახალი ინსტალაციის მიზანი ჰარი პოტერის ავტორის ჯოან როულინგის საქველმოქმედო ფონდის პოპულარიზაციაცაა. და ბოლო სპორტის სიახლე, დღეს საქართველოს ძიუდოს ფედერაციის რიგარი შეყრილობა ჩატარდება, სადაც ძიუდოს ფედერაციის პრეზიდენტს აირჩევენ. პრეზიდენტობისთვის სულ 4 კანდიდატი იბრძოლებს, მათ შორის არის დავით ქევხიშვილი, რომელიც 3 თვის წინ საქართველოს ნაკრების ძიუდოისტებთან კონფლიქტის გამო გადადგა. ნათია გაბოძია თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ნათია, ცოტა ხნის წინ, როგორც ვიცი, განცხადება გააკეთეს ძიუდოისტებმა, რას ამბობენ ისინი? თამთა თავდაპირველად გეტყვით, რომ ამ დრომდე ცნობილი იყო, რომ არჩევნებში 4 კანდიდატი მიიღებდა მონაწილეობას, თუმცა სულ რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი, რომ მხოლოდ 1 კანდიდატი მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას და ეს არის გიორგი ათაბეგაშვილი, ის პრეზიდენტობის მოვალეობის შემსრულებელი არის ამჯერად ძიუდოს ფედერაციაში და ასევე გენერალური მდივნის თანამდებობას იკავებს. მე გეტყვით, რომ დავით ქევხიშვილმა, დავით ხახუტაშვილმა და გიორგი ალექსიძემ საკუთარი კანდიდატურები მოხსნეს ჯერჯერობით, მხოლოდ გიორგი ალექსიძე მოვიდა და განცხადება გააკეთა ამასთან დაკავშირებით. ის თulis, რომ ამ არჩევნებში მონაწილეობას აზრი არ აქვს, ჯერჯერობით არ გამოცხადებულა დავით ქევხიშვილი და დავით ხახუტაშვილი. ერთადერთი კანდიდატია დარჩენილი, ანუ დღეს მოხსნეს 3 კანდიდატმა, კი ბატონო, დავით ხევხიშვილმა, დავით ხახუტაშვილმა და გიორგი ალექსიძემ. 46 დელეგატია მოწვეული, აქედან მის ჩასატარებლად უფლებამოსილებისთვის საჭიროა დაესწროს ნახევარზე მეტი. დანარჩენი მოხდება პრეზიდენტის კანდიდატურის მხრიდან თავის საპრეზიდენტო პროგრამის მოსმენა და შემდგომ ყრილობის მიერ მისთვის ნდობის გამოცხადება. აუცილებელი არის ის, რომ დაწყნარდეს ძიუდოში სიტუაცია, დამშვიდეს, რაც ბოლო 6 თვეში არ შეინიშნება, არის რაღაც ველვარებები და პირველი, ვინც გახდება პრეზიდენტი, ამას მნიშვნელობა არ აქვს, ვინ გახდება, არის ის გასაკეთებელი, რომ მოხდეს დამშვიდება ყველანაირი კონფლიქტების გარეშე სპორტსმენებსა და ხელმძღვანელობას შორის. საქართველოს ძიუდოს ეროვნული ნაკრების წევრებმა რამდენიმე წუთის წინ საგანგებო განცხადება გააკეთეს, ისინი არალეგიტიმურად მიიჩნევენ ამ არჩევნებს, ძიუდოისტები მოითხოვენ, რომ არჩევნები გადაიდოს. ტარდება არჩევნები ფედერაციის, ასე ვთქვათ. დღევანდელ დღემდე ჩვენ ასეთი ინფორმაცია ჰქონდა რატომღაც, რომ ეს არჩევნები გადაიდებოდა. და დღეს გუშინ გავიგეთ საღამოს, რომ ეს მაინც ტარდება. და ჩვენ ასე ვთქვათ არალეგიტიმურად მივიჩნევთ და უნდობლობას უცხადებთ ამ არჩევნებს გამომდინარე იქიდან რომ რომელ გუნდთანაც იყო პრობლემები და ასე ვთქვათ არ ვიყავით კმაყოფილები იმ გუნდის მუშაობით, ზუსტად იგივე გუნდი, ქევხიშვილის გუნდი აგრძელებს მუშაობას. 46 დელეგატი მიიღებს ამ დროისათვის არჩევნებში მონაწილეობას, ამ დროისათვის დელეგატთა რეგისტრაცია მიმდინარეობს, საარჩევნო პროცესი კი ზუსტად 12 საათზე დაიწყება. მადლობა, ეს ნათიკო გაბოძე იყო. დღის ყველა სიახლეს სლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზჯიზე, მე კი ამით გემშვიდობებით 2 საათამდე. დროებით.